საუბრობთ სტუდიაში ჩვენ სტუმრებთან ერთად. Ჩვენ ვისაუბრებთ ახალგაზრდების ჯგუფზე, თეთრი ხმაურის მოძრაობა, რომელიც 2013 წელს დაფუძნდა და ეს ადამიანები ერთი სურვილით გაერთიანდნენ, ასე ვთქვათ, რომ არა ის, რომ ნარკოტიკის მომხმარებლის მდგომარეობა, ნარკოტიკების მომხმარებლების მდგომარეობა და ასე ვთქვათ, მათი მიდგომები და ქვეყნის ნარკოპოლიტიკის საკითხები, ლიბერალიზაციას ეთხოვდნენ. სტუმრებს წარმოგიდგენთ ნაჯა ორაშვილი, თეთრი ხმაურის მოძრაობა, დათო ლაღიძე, თეთრი ხმაურის მოძრაობა, გიორგი კიკო. Kikonishvili, ასევე თეთრი ხმაურის მოძრაობა. Როგორც აღნიშნეთ, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. Როგორც თქვით, ეს მოძრაობა 2013 წელს დაფუძნდა და კონკრეტული სურვილები და კონკრეტული, ასე ვთქვათ, მიზნები ჰქონდათ. Საინტერესოა, დღეს რა ხდება, გაიზარდა თუ არა თეთრი ხმაურის რიგები და როგორ იყოფთ ფუნქციებს თქვენს ორგანიზაციაში. 2013 წელს თეთრი ხმაურის მოძრაობა არ იყო, იყო ბექა კრიმინალი არ არის და შემდეგ ამის შემდეგ რაც ჩვენ რომელიც მართლა მთელი ქვეყანა მოიცვა. დიახ, ხო, აი ეს რომელიც დასრულდა კონკრეტული შედეგით, დასრულდა საკონსტიტუციო სამართლის შედეგით, რომელიც დაადგინა რომ 70 გრამამდე მარიხუანას შეჯენა მოხმარება არ არის დანაშაული და შეიძლება პატიმრობით იყოს, ხო, პატიმრობით იყოს უშუალოდ ყოფილი. Ჩვენ ეხლა რასაც ვფიქრობ და რასაც არის ჩვენი მოძრაობის მთავარი მიზანი, რომ ეს რაც შეიძლება ეს ბრძოლა ბოლომდე მივიყვანოთ და მოახდინოთ აი ამ რაღაც არანორმალური რეჟიმიდან ცოტა ნორმალურ რეჟიმზე გადავიყვანოთ დღეს არსებული ნარკოტიკა. ანუ მთავარი მოთხოვნა, რასაც ეთხოვს თეთრი ხმაურის მოძრაობა და მასში გაერთიანებული ახალგაზრდები, ეს არის, რომ ქვეყნის ნარკოპოლიტიკა უფრო მეტად ლიბერალური გახდეს, ვიდრე ახლა არის, ხო? დიახ, უნდა გახდეს ლიბერალური ორი მიმართულებით, ეს არის ეხება არა მარტო მარიხუანას მოხმარებას, არამედ ეხება, რა თქმა უნდა, ყველა ნარკოტიკის მოხმარებას. Patra șesoreba sau uceavit, anu, ara uprometa liberalul, vidre hlar, ara nu zogat, gahte sa adam ianu. Da, ara uprometa narcopolita, ara periara uks, ara tu arts, nahevra, dan, mi-o tredat liberal urtan, an, mi-o tredat adam ianu urtan, ეს თქვა თან რა. Anu, gahte subral, ჩაჯდეს რაღაცა ჰუმანურ ჩარჩოებში ეს პოლიტიკა. Anu, gahte subral, mi-o tredat balansebuli, amis, სხვადასხვა მოდელებიც არსებობს ევროპაში, ჩვენ არ ვართ რაღაც ამორფული საზოგადოება, რომელიც რაღაცას მიუღწეველს ითხოვს, ანუ ეს მრავალი ქვეყნების, მაგალითად ჩეხეთის, პორტუგალიის გამოცდილება გაჩვენა, რომ დეკრიმინალიზაცია პირიქით ამცირებს მარიხუანას, ნარკოტიკების მოხმარებას და უფრო კარგი შედეგს გვაძლევს, ვიდრე დაჯაზე ორიენტირებული. ჰუმანური ჩარჩოები ახსენეთ, შეგვიძლია უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ, ანუ როგორია ეს ჰუმანური ჩარჩოები, რა არის და როგორ უნდა იყოს თქვენი მოსაზრებით? მაგალითად, საზოგადოებაში რო არსებობს, რომ აი ნარკომანი უკვე ითვლება დამნაშავედ, კრიმინალად, ასევე სტერეოტიპები არსებობს, სტიგმები არსებობს, უკვე ეს ნიშნავს, რომ ზოგადად პოლიტიკა არის არაჰუმანური, რეპრესიული. სანამ კანონებამდე მივალთ, კანონამდე მივალთ, მანამდე საზოგადოებაში არსებობს ეს საზოგადოება, ანუ ორი მიმართულებით მუშაობს თეთრი ხმაურის მოძრაობა, როგორც საკანონმდებლო, ისე საზოგადოების, საზოგადოების შეცვლაზე. ნარკომანი სალანძღავ სიტყვა თითლება ის ადამიანები ანცხავდა ამ სიტყვით. რა ფორმით და რა ხერხით შეიძლება ეს შედეგი მივაღწიოთ, ამ შედეგს მივაღწიოთ, რომ საზოგადოების უმრავლესობა აღარ ფიქრობს, რომ თუნდაც ნარკოდამოკიდებული ადამიანი არის კრიმინალი და დამნაშავე? პირველ რიგში მედია არის, უნდა ითამაშოს მნიშვნელოვანი როლი, იმიტომ რომ მაძიერ დამოკიდებული ოფი როგორ გააგებინებენ ადამიანებს, არც დეკრიმინალიზაცია და ლეგალიზაცია შორის განსხვავებაც არიციან. ეს ესეც ნუ მივაწოდოთ. Არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ისე ახსნას არის ხოლმე საჭირო, მაგრამ დეკრიმინალიზაცია არის სხვა რაღაცა, ლეგალიზაცია არის სხვა რაღაცა და ერთმანეთს ყოველთვის ურევენ ხოლმე. ანუ მარტივად, ანუ თეთრი ხმაურის მოძრაობის მესიჯი ის არის, რომ მოხმარება არ არის დანაშაული, მომხმარებელი არ არის დამნაშავე. ანუ უფრო გავიგოთ ციხე
Recomandarea ro e am guari poliției smeres cu conivrulie ce șeșvala șeșvales ragat design ia xali șemoctă o zogram că realul contentul givede și narsi givede arce. Oan, adamienims gadaqona da es zalian didi problema. Iken narkotestirebas gadaqona. Chuen ministro chinang sakmeta saministros danashaulis umetesoba statisticit modis narkodanashaulze, kho? An danashauls wer xsnian da realurat pchqalebshi apraveben da ushot narkotestirebis amogdebit ro Chuen danashaul gaqsen da amit shemdeg tsilobben tavin statistikebs gamdidrebas ro amden danashaul gaixsna da amden danashauli gaqsna chuenma zlierma politsia. Upro metat samartlebrevi kutkhit ro ganvekhilot da Georgi Galbatchentan ikneba sheketva konkretulat. Kargi iqos da. Upro konkretulat ra samartlebrevi tsrulebebi unda iqos shetanili kanonshi imistvis rom es daregulirdes, imtoro chuen visaobt vtkat sazogadoebis tsnobierebis shetsvlaze azris shetsvlaze ubral damokidebulebis. Unda pirval rikshi chemi as gaukhmdes narkotestireba. Cumul tari, și შემთხვევაში ეს მარტო ეხლა აბსენიძის საკონტროლო საკონტროლო რომელიც რაღაც ცალიან ტრაგიკული შედეგი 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 ცალიან ტრაგიკული Sătșorse, ce înțeleg că trebuie să vii sau brătei să alinezi interesul nostru, mă băiechat zgâvul meu rutam. Nu trebuie să măcule bine, măcule bine, mă blocăm de aici, de la parcă. Îmi dinează de drept, nu trebuie să băiechat. Ce băi să se vede? Are pina suri. Ştii de ce sunt aici? Să facem ce poți să simi toro. Ubrat Metadonis programa pinaște pe 8,5 milioane de lari, da, 5 milioane de lari, sunt mulți sau rodot, arți, cineva, bugete, ce hepatitis programis. Anul ăsta alien didi de la Harjari, asta e, sahem, ce postuși, da, am hnuit, asta e, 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 asta da, ragazzi, tatuale, stau cu mungă bine, să avem ce-i postul. Da, mi-am arătat șeileba. Განწყობებზე მართალია საზოგადოებაში არ უარყოფთ განწყობებს ზოგადად ნარკო ეს თქვათ ნარკოტიკული საშუალების მომხმარებლების მიმართ თუმცა ის რომ ამის გამო ადამიანი ციხეში არ დაიჭიროს როგორც სწორად მახსოვს ბოლო კვლევებით საზოგადოების უმრავლესობას როდესაც
ახლა დაუსვამ კითხვას, რომ თქვენ ეს უნდა იჭერდნენ თუ არა ციხეში ამის გამოადანეს, მათი მეორე პასუხი რომ არა, ამის გამოადანეს ციხეში არ უნდა იჭერდნენ. ეს ის რაც ესმის ქართულ საზოგადოებას, ქართული საზოგადოების უმრავლესობას და როგორც წესი ჩემ დაკვირვებით ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, რომ საზოგადოება წინ უსწრებს ხელისუფლებას, ეს თქვა საღაზრში, არ ისმის სამცხარად ქართულ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ვერ დაადგას საშველი იმას, რომ ადამიანები, რომლებიც საზოგადოებაზე ზრუნვის მოტივით, ესე ვთქვათ, აუბედურებენ რეალურად ათიათასობით ადამიანის ცხოვრებას, სრული აბსურდი არის უბრალოდ ეს, ანუ რა. Ანუ განწყობაზე როცა საუბრობ, ჩემი აზრით, უფრო მეტი სამუშაო გვაქვს როგორც სახელმწიფოსთან, აი მძიმე რეპრესიული პოლიტიკის მატარებელ პირებთან, ვიდრე საზოგადოებასთან. რა კომუნიკაცია მთავრობასთან აქვს თუნდაც თქვენს ორგანიზაციასთან? კი, არის სხვადასხვა უწყებები იუსტიციის სამინისტროში, რომლებიც შეიმუშავებს ქვეყნის ანტინარკოტიკულ გეგმას. ასევე არის მაგალითად ახლა საკონსტიტუციო არჩევნების გადაწყვეტილების საფუძველზე ვალდებული არის სახელმწიფო რომ შეცვალოს კანონი და ამაზე მიდის ახლა ლაპარაკი რომ როგორ ფორმულირდეს ეს კანონი მაგრამ ყველას მოხმარებაზე რამდენი იყოს და ეს ჯარიმა და ასე შემდეგ ხო ასე ერთი მნიშვნელოვანი ამ მარიხუანაზე მიდის საუბარი თქვა დოზები მარტო მარიხუანაზე დადგინა სხვა სხვა ნარკოტიკო საშუალებებში მაგალითად ერთ ექსტაზის გამო შეგვიძლია 8 წელი შეგვიძლია მიუსაჯენ ადამიანს ანუ ის არ არის განსხვავება მძიმე და მსუბუქ ნარკოტიკო საშუალებებში განსხვავება ანუ საზოგადოების არ არის და არც დოზებშიც ტირეთი იწება და მთავრდება 0.001-ის უკვე ითვლება ძიმე ძიმე ანუ რეალურად ის რომ კონსტიტუცია ამ გადაწყვეტილების გამო საკონსტიტუციო სამართლის გადაწყვეტილების გამო უნდა შეეცვალოს კანონმდებლობა და კანონმდებლობაში იქნება ჩანაწერო ამის შემდეგ ადამიანს არ და ვეღარ დაეჭერენ ეს ხო არ ნიშნავს ეს დეკრიმინალიზება დეკრიმინალიზება თუ ამის გამო მაინც უნდა გადაიხადოს ჯარიმა უნდა მაინც უნდა წაიყვანონ ადამიანი მოსაშარდად და ამ ეს რეალურად არც სხვა არაფერს კი რა თქმა უნდა ეს მეორე მიმართულება რაც რომელიც უნდა იყოს აი არ ვიცი და ეხლა სახალხო დამცველმა შეიტანა საარჩევნო საკონსტიტუციო სასამართლოში რომელიც ასაჩირებს ნარკოტესტირების კონსტიტუციურობას ხო ანუ აი ამ ხრივ თუ წავედ ეს ნარკოტესტირება თუ გამოვაცალეთ ხელიდან რეალურად მთავარი ინტერესი პოლიციის და შინაგან საქმეთა სამინისტროს არის ის რომ მათ დაიჭირონ ნარკომომხმარებელი იმისთვის რომ პრემიები დაერწონ ფინანსური ინტერესი როცა ამ ინტერესის ისინი დაკარგავენ არც კი შეხედავენ მარიხუანას ანუ ძალიან მარტივად რომ შეხედოთ რომ როცა პირველად გავიგე ეს სტატისტიკა რომ თუ არ ვწდები შესაძ სტატისტიკის დანაშაულების 70% უსურად მოხდეს მოდის ნარკოდანაშაულზე აბსოლუტურად ყველაფერი ჩემს გვახთან ნათელი დრო ეს 70% რომ ამ სტრუქტურას ჩამოშორდეს ალბათ უსამსახურო დარჩებიან ეს ადამიანები სავარაუდოდ საქმე აღარ იქნება თუ რა უნდა აკეთონ ხო იმიტომ რომ 70% ძალიან დიდი რიცხვი არის ხო ფინანსური დაინტერესება ბუნებრივია ფინანსური დაინტერესება ის რომ საქმეს საქმედ ითვლიან ეს თქვა თავის ჭკუით და ამაში იღება შემდეგ ხელფასი და ხელფასი იღებენ იმაში რომ ვინმეებს 10000-ობით ადამიანს უბრალოდ სამსახურებად ოჯახებთან ჯარიმები ძალიან დიდი არის ან მართა ჩარიმების 500 ლარენდი პირველ ჯერზე შემდეგ 2000 თან იმ ოჯახებს რომელსაც საერთოდ არაფერი არ აქვს ან ძიმეტურო დაწევს და ნუ საპროცესო შეთანხმებებს რა თანხებსაც ითხოვენ გირაოს რა თანხასაც ითხოვენ აჰა ოდე ხარ როგვითხა თქვენი კონკრეტული ხედვა რა არის რა უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ მივახციოთ იმ საბოლოო შედეგს რაც თქვია ნარკოტიკების დეკრიმინალიზაცია ეს არის რაც მოხდა ამ შემთხვევაში ხო ერთი საწყისი ნაბიჯი ამას უნდა მოყვეს ძალიან ბევრი ნაბიჯები თქვენ როგორ წარმოგიდგენთ და როგორ ხედავთ რა უნდა გააკეთოს შემდეგში თვით ორგანიზებულმა ჯგუფებმა კონკრეტულმა ადამიანებმა იმისკენ რომ დადგეს საბოლოო შედეგი დადგეს ფაქტობრივად ჩემი აზრით თავარი პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ არის აქტიურობა და ყველგან ამაზე ლაპარაკი და ყველგან აფიშირება რომ ეს არ არის ესე არ ხდება ეს ჩვენი ანუ რაციონალური არგუმენტი არ ჩვენს მხარეს მე ასევე მგონია რომ მომხმარებელმა ადამიანმა უბრალოდ მე პირადად არ ვიცი ჩემი უფლებები მე მაგალითად არ ვიცი და ჩემთვის სიახლე იყო რომ მე შემიძლია უარი ვთქვა და არ წავიდე ნარკოლოგიურ შემოწმებაზე ასევე საგანმანათლებლო საქმეა ხო ეს საინფორმაციო კუთხის გაცნობა მოქალაქეების არის ძალიან მნიშვნელოვანი მოდ გავიმეორებთ ესე ეს კონსტიტუციის 52 მუხლის ამბავი, მეტყველე ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლის შესაბამისად ადამიანებს, რომლებსაც ძალადობრივად ესე ვთქვათ, წაიყვანენ ნარკოტესტირებაზე, მათ აქვთ უფლება, რომ უარი თქვან ამ საკუთარი ბიოლოგიური მასალის ჩაბარებაზე. შარდის ჩაბარებაზე, ესე მოკლედ ვთქვათ, ანუ.
Da, și să vom să vedem clinicul dat hoile arbați ce uliat rău. Oare îți cunoști? Să vedem ce uliat rău gama încă. Asta e rogorț, cu toate bodicile am gătit, în optimul tău, cu ens webgorț, mă scuze, mi va geni asta, cu toate. Să acum atacti urat mușaops. Da, am mai ce gătit, dar am pe uri, am am zurat, cu antu sa cerodă să intereseze informația mi-i hot. Garda mi se ra, mi-i gome pe arse, bobzac, concret, uatra nabice, vis gata, cum s-a pirept, te trec mauris mă zurauga. Mi-am văzut tu, au făcut asta, politicii s-au altaz risit, arsevops pe vri, pe vri politic, aromele se smagă alt rigiu, dar s-au altă Europa și ei mușeau eschon, au s-au altă Europa și ramele nu e cu ana și romele, realul at cu lisop struliat ahal, sistemul a zăgat a slos, romele nici ne-au s-o ara, e mai s-o cuen. Dau să ajut, dar am tu visat să cirdeva în curna loba. Da, e chmarut. Da, e chmarut, să ministrăm mai cu samaz basculi, că ar se usi. Ia niște înțire bis programe pe, ar se usi telies. Colga, romelic, are și servise pe romelic, realul at ca un job esep situație. Sunt cuen iluzie, narcotice, ca un cauacrot. Are și dam taure cu limita, nu vreau să cuen. Da, uite, am iscat heba, na, hetrom, iuiret, da, ușat, că cracadili, Și ne-am zis că ministrul a acceptat imaginea de autometic control. Iar este o arată, și arată de reabilitație, ca țară, ca și mesicie. Iar este o arată, și arată de reabilitație, ca țară, ca și mesicie.